Batumma cheerleading-ის საერთაშორისო ღია პირველობას უმასპინძლა. Შეჯიბრი cheerleading-ში, ტანვარჯიშში, სპორტულ აერობიკაში, თანამედროვე ცეკვებსა და სხვა საცეკვაო მიმდინარეობებში გაიმართა. Მასში 300-ზე მეტი ახალგაზრდა მონაწილეობდა საქართველოდან, სომხეთიდან, აზერბაიჯანიდან და ლატვიიდან. Საპრიზო ადგილზე გასულები თანხებითა და მედლებით დაჯილდოვდნენ. Cheerleading-ის საერთაშორისო ჩემპიონატი აჭარაში მეოთხე წელია იმართება. Წლევანდელი ღონისძიება აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს ფინანსური მხარდაჭერით და აჭარის cheerleading-ის ფედერაციის ორგანიზებით ბათუმის სპორტის სასახლეში ჩატარდა. დღეს ტარდება cheerleading-ის ჩემპიონატი, რეგიონალური აჭარის cheerleading-ის ჩემპიონატი, უკვე მეოთხეჯერ ბათუმში და ძალიან წარმატებულად რა, დავიწყეთ 400 კაცი იყო პირველად, ახლა უკვე ავედით 800-900 კაცამდე. ჩემპიონატზე სულ 11 წლის ასაკიდან გამოვედი პირველად. 11 წელს ვიყავი და მას შემდეგ ყოველთვის ვიღებ და ვცდილობ რომ ხშირად მივიღო ესეთ მსგავს კონკურსებზე მონაწილეობა ჩემი თავის განვითარებისთვის. ყველას ვურჩევ რომ მსგავს კონკურსებზე მიიღოს მონაწილეობა, რადგან ეს ძალიან დიდ განვითარებას მისცემს ყველა ბავშვს, რომ უფრო ამაღლონ თავისი ცეკვა, დონე, უფრო მაღალ ლეველზე ავლენ. ეს სახეობა, რა თქმა უნდა, ძალიან პოპულარული სახეობა გახლავთ. ასევე მასობრიობაც ძალიან დიდია, ჩართულია უამრავი მოზარდი და ახალგაზრდა, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ცხოვრების ჯანსაღი წესის გამკვიდრებისთვის. ამიტომ ჩვენ ჩავსვით პროგრამაში ეს სახეობა ეხლა ხანს და მაქსიმალურად უჭერთ მხარს. დღესაც ძალიან სანახაობრივი და ლამაზი ღონისძიება გამოვიდა.